მქონდა დღეს იმისი ალბათობა, რომ შეიძლება მთავრობის განახლებული შემადგენლობის მოსმენა გამართულიყო, მაგრამ საქართველოს პრეზიდენტმა გადაწყვიტა გამოიყენოს ის ვადა, რაც კონსტიტუციით აქვს მას მინიჭებული, შვიდდღიანი ვადა განახლებული შემადგენლობის პარლამენტში გამოსაგზავნად. ესეც კონსტიტუციური პროცესია, ეს არ არის რაღაცა ექსტრაორდინარული მოვლენა, შვიდი დღე წერია, იმიტომ რომ შესაძლოა ეს იყოს შვიდი დღე. პრეზიდენტი არჩეულია, იმიტომ რომ მიიღოს კონიურული გადაწყვეტილებები, სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები. როგორც ჩანს, მან გადაწყვიტა, რომ ასეთ ექსპრომტ სიტუაციაში შეიძლება თვლის, რომ ჩვენ გვჭირდება მეტი დრო, რომ ჩამოვყალიბდეთ ვენდობით თუ არა მთავრობის განახლებულ შემადგენლობას. ეს მისი აზრია, მისი შეხედულება. ჩვენ შეიძლება ჰქონდეს განსხვავებული შეხედულება და ვთვლიდეთ, რომ დღესვე შეგვეძლო ამ საკითხის გადაწყვეტა. მაგრამ პატივიცეთ კონსტიტუციით მინიჭებულ უფლებამოსილებებს. მან გადაწყვიტა, რომ ჩვენ მეტი დრო მოგვცეს დასაფიქრებლად. მეტი ფიქრი არასდროს არ არის ცუდი და მავნე, კი ბატონო. ამასობაში ქვეყანა აგრძელებს ცხოვრებას, ქვეყანას ყავს მოქმედი მთავრობა, სრულფასოვანი და უფლებამოსილი. მე მას კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. ის ცვლილებები, რაც პრემიერ-მინისტრმა თავისი კომპეტენციის და კონსტიტუციის ფარგლებში განახორციელა, ეს არის კანონიერი და კონსტიტუციური ცვლილებები. ასე რომ, გააგრძელებს მუშაობას მთავრობა თავისი მიმართულებით და პარლამენტი თავისი მიმართულებით.